Მედეა ვასაძემ შესაძლოა გაერთიანებული ოპოზიცია დატოვოს საჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატი ბოიკოტის რეჟიმს არ ემხრობა და თანაგუნდელებს საკანონმდებლო საქმიანობაში ჩართვისკენ მოუწოდებს. აპირებს თორა დამოუკიდებელი დეპუტატის მანდატით საქმიანობის გაგრძელებას. ვასაძე განმარტავს, რომ გუნდთან პოზიციები საბოლოოდ შეჯერებული არაა და მსჯელობის ეტაპზე არიან. შეგახსენებთ, უმაღლეს საბჭოში ნაციონალური მოძრაობა ბოიკოტის რეჟიმშია. ისინი სხდომებს არ ესწრებიან. Ჯერ არ ამ გადაწყვეტილება მიღებული თუ ბოიკოტის რეჟიმში რეჟიმი გაგრძელდება, რომელსაც მე არ ვეთანხმები, იმიტომ რომ არ არის ეს ეფექტური. რამდენჯერ შეიძლება შეხვიდე და გამოხვიდე ამ ბოიკოტის რეჟიმში? თუ გაგრძელდება? თამაშო. ბატონო? თუ გაგრძელდება? ამიცი, მე ველაპარაკე ჩემს თანაგუნდელებს და უთხარი, რომ ეს არ არის მიჩნეული ამდენჯერ, ამდენი ხანი ბოიკოტი. ამიცი, ვართ მსჯელობაში და ნახოთ, რომ უნდა გადაწყდება. მე კატეგორიულად ვტოვებ გაერთიანებულ ოპოზიციას, არ მითხავს, იმიტომ რომ ეს ისეთი მკვეთრი მოძრაობაა და არა ვარ ჯერ მზად ამისთვის.